Teli kuaknis masjidabit arsabuli qvela ara komertsiuli yuridiuli piri da sajaro samartlis yuridiuli piri biudjetis martvis ertian elektronul sistemaze gadavida. Sakanomdeblo tsvrileba zalashi pirveli ianuridan shevida. Tsvrilobis tanakhmat aghnishnuli organizatsiebis sakhazino dafinansebaze gadadian. Shesabamisat mat akamde arsabuli sabanko angarishebi ukumdebat. საქართველოს საბიუჯეტო კოდექსში შეტანილი ცვლილებები და გამომდინარე შეიქმნა ბიუჯეტის მართვის ერთიანი ელექტრონული სისტემა, რომელზეც გადავიდა ყველა საჯარო სამართლის იურიდიული პირი და არასამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირი, მათ შორის თვითმმართველობები და შესაბამისად შეიქმნა ხაზინის მართვის ერთიანი ელექტრონული სისტემა და სახაზინო დაფინანსებაზე გადავიდა ყველა ეს აღნიშნული ორგანიზაცია. შესაბამისად მათ გაუქმდათ ბანკში არსებული ანგარიშები და ისარგებლებენ ხაზინის მომსახურებით. Როგორც კურსორთან საუბარში სულხან თალორდავა აკონკრეტებს, იმ შემთხვევაში თუ არაკომერციული იურიდიული პირი და საჯარო სამართლის იურიდიული პირი დამატებით შემოსავალს მიიღებს, მისი განკარგვა მათ ბიუჯეტში შესაბამისი ცვლილებების დამტკიცების შემდეგ შეეძლოთ. Ყველას ექნება თავის სახაზინო კოდი, რომლის მიხედვითაც ერთიანი ელექტრონული სისტემის მეშვეობით მოხდება როგორც შემოსავლების მიღება, ასევე ხარჯების გაწევა. Ფოთში სულ მუნიციპალიტეტის მიერ დაფუძნებული 27 არაკომერციული იურიდიული პირი ფუნქციონირებს. Როგორც დღეს გახდა ცნობილი, ამ საკითხებზე დეტალური ინფორმაციის მისაღებად ფინანსთა სამინისტროში დღეს ხელმძღვანელ პირებს ინსტრუქციაში ჩაუტარდათ.